აზროვნების აკადემიის გამომცემლობა წარმოგიდგენთ ვიდეო ინსტრუქციას გურამ მეგრელიშვილის მკითხველის მეგზურის უკეთ გასაცნობად. მეგზური დაგეხმარება უკეთ გაიგო ვინ არის პროტაგონისტი, ანტაგონისტი თუ დეიტერაგონისტი. მიხვდე რა არის კათარსის, კულმინაცია, პერსონაჟის მიზანი თუ სხვა. როგორ აღმოაჩინო წიგნის თემა, როგორ გაგიჩნდეს თანაგრძნობა, ცნობის მოყვარეობა, სიმპათია ან ემპათია. მეგზურის დახმარებით შეძლებ მოიფიქრო პერსონაჟის ბიოგრაფია. აღნიშნო ადგილი, როდესაც გმირმა გამოსავალი მოძებნა. კულმინაციური მომენტები თუ როგორ მოიქცა კრიზისის დროს პროტაგონისტი. იქნებ ამოუცნობი ფინალის გამოცნობაც შეძლო. მეგზურში კიდევ ბევრ საინტერესო თემას გაეცნობი, რაც განხილვის დაწერაში დაგეხმარება. საინტერესო წიგნის პოვნას გისურვებთ.